მართლმსაჯულების რეფორმის მესამე ეტაპი დაიწყო საქმეების ელექტრონულად გადანაწილების წესის საპილოტო რეჟიმში პირველად რუსთავის საქალაქო სასამართლოში დაინერგება. სიახლე დღეს უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარემ ნინო გვენეტაძემ დაანონსა. თემის დეტალები მარიამ სოლოღაშვილისა და დავით ბადაგაძის სიუჟეტში. მართლმსაჯულების რეფორმის მესამე ეტაპი რუსთავის საქალაქო სასამართლოთ იწყება. სწორედ რუსთავის საქალაქო სასამართლო იქნება პირველი, რომელიც პილოტურ რეჟიმში დაიწყებს საქმეთა ელექტრონული გადანაწილების პრინციპზე გადასვლას. როგორც რეფორმის ავტორები აცხადებენ, საქალაქო და სააპელაციო სასამართლოებში მოსამართლეთა შორის საქმეების გადანაწილება ავტომატურად მოხდება. ელექტრონული სისტემის მეშვეობით საქმეთა თანაბარი და შემთხვევითი გადანაწილების მეთოდით. ჯერ კიდევ რეფორმის დასაწყისში უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე აცხადებდა, რომ საქმის ელექტრონული განაწილების დაუხვეწაობის გამო სასამართლო ხელისუფლებისადმი ნდობა დაკარგული იყო. იყო ეჭები, რომ სასამართლოს თავმჯდომარეები მოსამართლეებზე საქმეებს გარკვეული ინტერესების მიხედვით ანაწილებდნენ. ელექტრონული განაწილების წესმა კი ყველა კითხვის ნიშანი უნდა მოხსნას. რუსთავის სასამართლო არის ის სასამართლო, ერთადერთი სასამართლო, რომელიც პილოტურ რეჟიმში პირლად დაიწყებს საქმეთა ელექტრონული განაწილების პრინციპზე გადასვლას. ეს იქნება ის მოდელური სასამართლო, რომლის მოდელით შემდეგ გავრცელდება მთელი საქართველოს მასშტაბით. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება უკავშირდება მოსამართლის დამოუკიდებლობისა და ანგარიშვალდებულების ბალანსის საკითხს და ეს არის დამოუკიდებელი ინსპექტორის ინსტიტუტის სამუშაოება. რეფორმით კმაყოფილია და საქმეთა ელექტრონული წესით გადანაწილების შემთხვევაში რაიმე ტიპის გადასვლებს კატეგორიულად გამორიცხავს რუსთავის საქალაქო სასამართლოს თავმჯდომარე. იმისათვის რომ შეფერხებები არ იყოს, სწორედ ამისთვის აი ამის გათვალისწინებით გამომდებელმა განსაზღვრა, რომ პილოტურ რეჟიმში ამოქმედეს ერთ სასამართლოში, რაც ბუნებრივია იმ ნაკლოვანებების გამოვლენის საშუალებას მოგცემს, რომელიც შეიძლება თან ახლდეს პროგრამულ უზრუნველყოფას და ბუნებრივია თუ კი რაიმე ნაკლოვანებები გამოვლინდება მიმდინარეობის პირობებში, რადგან ეს პილოტური იქნება, მოხდება მათი დაზუსტება და შესაბამისად შევს. აღნიშნული წესის ამოქმედება და IT ჯგუფის შექმნის ინიციატივა იუსტიციის სამინისტროს ინიციატივით მოხდა. მინისტრი წულუკიანის განმარტებით მართლმსაჯულების რეფორმის მესამე ტალღის დეკლარირებული მიზანი მოსამართლეთა დამოუკიდებლობა. დღეს არსებობს არაერთი კითხვა, თუ როგორ ნაწილდება ეს საქმეები სხვადასხვა მოსამართლეებზე, ნაწილდება ისინი სამართლიანად თუ არა და ხომ არ ხვდება ხოლმე ხანდახან ეს საქმეები იმ მოსამართლესთან, რომელთანაც სურს, რომ სასამართლოს თავმჯდომარეს ეს საქმე მოხდეს. ამიტომ ჩვენ გვჭირდება მიუკერძოებელი სისტემა. ხსენებულ საკითხზე კი არაერთი სამუშაო შეხვედრა გაიმართა. იუსტიციის მინისტრმა მოსამართლეთათვის საქმეთა ელექტრონული წესით გადანაწილებაზე ბოლო სამუშაო შეხვედრა ოქტომბრის თვეში გამართა. ახალი კანონპროექტის ამოქმედებამდე ქვეყნის საკანონმდებლო ორგანომ ინიციატივა სამი მოსმენით განიხილა.